ჩემ მეგობრებო, იმ ვიდეოს გაგრძელება, მაგრამ იმას გამოვაქვეყნებ და შემდეგ მოგვიანებით ამ ვიდეოს გამოვაქვეყნებ. ეხლა აქ უნდა დავწმინდო, გამოვხვეტო, იატაკი მოვწმინდო, ფანჯერაც გასაწმენდი მაქვს, დივანი უნდა გადაწიო, გამოვხვეტო და არის ბევრი საქმე და მინდა ეს თქვენთან ერთად გავაკეთო და თქვენს მოტივაცია მოგეცემოთ და თქვენც გააკეთებთ ამ ყველაფერს, ასე რომ გამოყევით. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ამ ვიდეოს ეხლა ვტვირთვა, ვერ მოვახერხე და რედაქტირება აქამდე და ბოდიში გიხდით ამისათვის. ვინც წინა ვიდეო არ აქვს ნანახი დალაგებასთან დაკავშირებით, აქ თვითონ გვერდზე მივუთითებ და შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ. ეხლა ვალაგებ ჩემს სახლს და ყველაფერს განახეთ თუ როგორ წმინდა. ეს დივანი არის ესეთი ექსტრაბეტი მოყვება შიგნიდან, ძალიან ესე ვთქვათ კომფორტულია. სტუმარი რომ მომივიდეს, ესე ჩემი და იქნება თუ ჩემი ოჯახის წევრი, ჩოლობრივად მოთავსდება ჩემს დივანზე და ეს ძალიან მახარებს. ეხლა ხვეტავ იატაკს. თითქმის ყოველდღე წმინდავ ჩემს სახლს, იმიტომ რომ ხშირად ბავშვი თამაშობს და არ მინდა რომ მოუწმენდავ იატაკზე თამაშოს. დივნის ქვეშ ყოველთვის არის ხოლმე რაღაც. ამჯერადაც იყო, რა თქმა უნდა. ისე მოუწმინდე იატაკი და ისე დივანს ვდებ მის ადგილას. შემდეგ დათუნიებს ვათავსებ დივანზე ლამაზად, რა ვიცი, ესე ვიფიქრე. ეხლა მაქვს საყიდელი დივნის გადასაფარებელი და მაგიდის გადასაფერებელი მინდა. რადგანაც ჯერ არ ვიცი ბათუმში სად რა იყიდება, ამიტომ ჯერ არ ვყიდულობ. როგორც კი ვისწავლი, აუცილებლად ვიყიდი ამ ყველაფერს. ასევე მინდა ყვავილების ჩასადები, ესე ვთქვათ, ვაზა, არ ვიცი ქართულად როგორ იყო, დამავიწყდა. მიყვარს მე ყვავილები ძალიან და მინდა რომ ყოველთვის მქონდეს ლამაზად ყვავილები ჩემს პატარა ვაზაში, ესე მინდა კიდე ვიყიდო. ამ დღეს წვიმდა ძალიან და ფანჯრებს მე ყოველთვის წვიმდა ყოველ დღე, მაგრამ იმ დღეს და ისევ გახდა გასაწმენდი მეორე დღისთვის. ძალიან ლამაზი ხედი მაქვს შემოკარგებო, ქალაქის ხედია და ძალიან მომწონს, აი არ ვიცი, როგორც კი გამოვდივარ ყავასომ და ამ ჩემ ლამაზ ხედს უყურებ, ძალიან ვივსები პოზიტივით. ჩემს ლამაზ ყვავილებს უყურებ და აი ეს პოზიტივი ძალიან ვატარებ მთელი დღის განმავლობაზე. თქვენ როგორ ხართ ჩემო თფილებო, როგორ გრძნობთ თავს, რასაკეთებთ, როგორ ალაგებთ? სულ ესე გეკითხებით, მაგრამ არც ერთი არ მპასუხობთ. რა თქმა უნდა, საწყენია რომ არ აქტიურობთ. ასე მგონია ხოლმე, არც უყურებთ ბოლომდე ჩემს ვლოგებს, არც გაინტერესებთ არაფერი, მაგრამ ეს უბრალოდ ჩემი აზრებია. ეხლა სარეცხი გავრეცხე და ვკიდებ ბავშვის სარეცხს. ასევე ლაქებიანი სარეც ცალკე ვრეცხავ, რომ ლაქებიც მოვაშორო. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ძალიან ბევრი დრო მიაქვს, მაგრამ ახალი ტასაცმელების რო აქვს ხოლმე ლაქა, ძალიან განვიცდი. ეხლა დამჩაფავთ იატაკის მოწმენდა და ეხლა დავისრულებ ამ მხარეს, შემდეგ უკვე სამზარეულოს მხარე დარჩება და იმასაც გადაგიხებ და უკვე დავისრულებ ამ ბლოკსაც აქ. თითა სარეცხი ძირაცხოვრა თეთრეულს რეცხო და ასევე ლაქები ზედები, რაც აქვს ჩემ ბავშვში, ცალკე გავრეცხე და ისიც კიდე ჩასაკრები. Ну, и макс иде бევრი საქმე და ახლა აქ დავასრულებ, შემდეგ იქ მომნაწილში გადავალ. ახლა აქ იატაკს წმენდ და სოთაშორი ძალიან კარგად იწმინდება იატაკი. ძალიან მომწონს, როდესაც წმინდა, მალევე შორდება, თუნდაც რამე ლაქა კონდეს ან რამე გასაწმენდი იყოს, მალევე იწმინდება. ყველგან მოუწმინდე. აი ესე გამოიყურება ახლა ჩემი საძირეულოს კუთხე, ესენი ყველა გარეცხილია და უნდა შევარწყო შკაფში.
ზოგი ძველი არის ცოტა, ცოტას გავაშრობ. აქ ჭურჭელი მაგას არ ეცხეს ამ დაბალეთხო, იქ ფარში მაქვს და უნდა გავაკეთო სპაგეტი და ზევიდან სოუზი რაღაცნაირად გიმელიოთ, უნდა მოვიფიქრო. აქ გამოხვედავ ახლა პლუს მოწმენ, სარეცხიც დასრულდება და ჩამოვკიდებ გარეთ. ჩვენ ბევრს ამომძინავს, უნდა მოვასწროს ყველაფერი. ეხლა მეორე ნაწილში ხვეტავ კარგად. აქ სარკე მაქვს იქ შემოსასვლელში და ისიც გავწმინდე და ფეხსაცმლის თაროც გავწმინდე. უბრალოდ აღარ გადამიღია ჩემოკარგება. ეხლა წმინდა ვიატაკს. ესეთნაირად უკვე დავასრულე. ეხლა ჭურჭელს გავრიცხავ, ყველა ჭურჭელს მის ადგილას დავაწყოთ და პარალელურად საჭმელს მოვამზადე. ხო, ეს ჭურჭელი გუშინხამინდელისა, გუშინხამე დავრიცხე და დღევანდელი. სულ ესე მიგროვდება ხოლმე და ამით ვარ გაგიკვირდეთ. თანა ისე წვიმა. მე წესწრებები შემოვიტანე აქ. კალებს დავკეტა. მეტყობა სახში შემოდის. აქ მოვთუშე ხახვი, შემდეგ ორი ცალი თავი ნიორი ჩავაგდე, შემდეგ ფარში ჩავყარე, კარგად მოვთუშე, ერთი თავი, ერთი პომიდორი დავამატე, დავჭერი და ბულიონის წვენი ჩავამატე. უგემრიელეს იყო ჩემო მეგობრებო, არ ვიცი, ძალიან გემრიელი იყო. სპაგეტიც მოვხარშე და შემდეგ სპაგეტისთან ერთად ავურიე ერთმანეთში. აქ მაქ ეხლა ფოტო და ნახავ თქვენ როგორ გამოიყურება. შეიძლება ისეთი ლამაზი არ იყოს, მაგრამ უგემრიელესი იყო, ჩემ მეუღლეს ძალიან მოეწონა. მართლა. აი უკვე ჩემ მეგობრებო უყურებთ ყველაფრის გაკეთება დავასრულე და ყველაფერს აი აქ განახებთ. ჭურჭელი განმათავს მის ადგილას და ეხლა ყველას დავდე. დავასრულე ყველაფრის გაკეთება, ჩემოკარგებო, ყველაც მოვიდუღე. ეხლა დავლე და თან დაგემშვიდობებით ჩემოთვილებო. შემდეგი ვლოგი იქნება აბაზანის გახახვაზე და აბანოსაც გადაგიღებთ და შემდეგ უკვე ყოველდღიური ვლოგებს გადაგიღებთ ხოლმე. მედია მოგეწონებათ, ჩემოკარგებო. ძალიან მიყვარს ხოლმე დალაგება, სისუფთავე და ამ ყველაფრის გადაღება. სულ ასეთ ვიდეოებს უყურებ ხოლმე და ვფიქრობ, რომ თქვენც მოგეწონებათ. ძალიან გთხოვთ იაქტიურეთ. ძალიან გული მწყდება, ვინც აქამდე მიკომენტარებდა ჩემი ადგილი მაყურებელი იყო, საერთოდ არ აქტიურობს, არც აკომენტარებს, არც არ ვიცი საერთოდ რატომ არ აქტიურობთ, რა არ მოგწონთ და ასე შემდეგ. ძალიან გთხოვთ იაქტიურეთ ჩემს არხზეც და მინდა რომ ესეთი აქტიური აუდიტორია მყავდეს და ვისაც უხაროდეს ჩემი ახალი ბლოგის დადება და აი სწრაფად რომ შევა და უყურებს ესეთი აუდიტორია მინდა და მე მყავს ესეთი აუდიტორია, მაგრამ კიდევ უფრო მეტიც მინდა, ჩემოკარგებო. ვინც მყავხართ, ძალიან დიდი მადლობა თქვენი ლაიქებისთვის და კომენტარებისთვის და ყველაფრისთვის უდიდეს მადლობას გიხდით, ჩემოკარგებო. ვინც გამოიწერა ჩემი არხი, იმათაც მადლობას გიხდით უდიდესი. ხო, ეს ფრჩხილი გასაკეთებელი ვერაფრით ვერ ჩავეწერე, ჩემოკარგებო. შლაკის სპეციალისტთან, იმიტომ რომ ვისთანაც მინდა ჩაწერა, წინასწარ ხდება და ნახოთ დღეს ჩემიდა ქალი მეტყვის რა ჩამწერა თუ არა. შემდეგ გავიკეთებ და იმასაც განახებთ. ეხლა დაგემშვიდობებით შემდეგ ვლოგამდე. ნახვამდის.